კახეთში მოსახლეობის ნაწილს პრეტენზიები აქვს ჰუმანიტარული დახმარების მიმართაც. სტიქით დაზარალებულ გურჯანელთა ნაწილი ამბობს, რომ სასურსათო პროდუქტებს ვერ იღებს. სასურსათო პაკეტი, ანუ 2 ტომარა ფქვილი, 10 კილოგრამი შაქარი და 3 ლიტრი ზეთი მოსახლეობას არა ოჯახების, არამედ საცხოვრებელი სახლების მიხედვით ურიგდება, ამბობს ადგილობრივთა ნაწილი. მე თალკე ვცხოვრობ, მაგალითად ერჩენობაში ვარ, ერჩენობაში ვცხოვრობ, მაგრამ მე ჩემ შვილს აუნაძღაურებს, მე არაფერი არ მამცეს. არაფერი და რა ვიცი, ეხლა არძეთი მამცეს, არც ფული მამცეს, არც წესოკი მამცეს, არაფერი არ მოუწია ჯერჯერობით და ჯერჯერობითაო დაობდა, რა ვიცი, მე თუ მამცემენ. ამას ნამდვილად ვერ დავეთანხმები, სწორედაც პროდუქტის დარიგება ხდება ოჯახების მიხედვით. ანუ აქ იგულისხმება ნამდვილად ცალცალკე ოჯახები და არა ის რომ 90-იან წლებში როდესაც ფორმალურად მოხდა ასე ვთქვათ კომლებად გაყარათ მიიღოთ მეტი სახნავსათ ეს ფართობი. თუ რეალურად გვაქვს ესეთი ვითარება, რომ შესაძლებელია ორი ოჯახი ცხოვრობდეს ერთ ჯერქვეში, ცხოვრობდეს ერთ დიდ სახლში, მაგრამ თუ აქვთ ეს ცალცალკე შესაძლებლობები, ცალკე მეურნეობა, ცალკე ტერიტორია, რაც ნამდვილად მიგვანიშნებს, რომ აქ არის ორი ცალცალკე ოჯახი და არა ერთი დიდი ოჯახი გაერთიანებული და უბრალოდ ცხოვრობენ სხვადასხვა ოთახებში, აქ დახმარების პრობლემა ნამდვილად არ არის. პირადად მე გამვლილ დღეებში რამოდენიმე ადგილას გავაგზავნე კომისია ამასთან დაკავშირებით, რომ ადგილზე შეესწავლოთ ვითარება და შესაბამისად იქნა მიღებული გადაწყვეტილება. ანუ აქ სახლზე არ არის საუბარი, აქ არის ზუსტადაც ოჯახებზე საუბარი. ოღონდ ეს ოჯახი არ უნდა იყოს ხელოვნურად გაყრილი, როგორც მოხდა 90-იან წლებში.